რა დაემართა ამ ოპოზიციას, რომელიც ოქტომბრის არჩევნების შემდგომ იყო უფრო პრინციპული და დღეს რატო არ არის ესეთი გამომრიცხავი, რომ არა არ უნდა მივიღოთ მონაწილეობა, რა პროცესები ვითარდება დღეს ამ ეგრეთ წოდებული პროდასავლური ოპოზიციის თავს? ჩემი აზრით, აი ყველა ფაქტორი არის გასათვალისწინებელი ის, რომ ოპოზიციის დაორგანიზებული აქციები უკვე ძალიან ჩამცხრალია, რამდენიმე ასეული ადამიანი გამოდის აქციებზე, ის რომ აი ხა მთელი ეს მოლოდინი, რაც ოპოზიციამ რაც შეეცადა, რომ წნეხი განეხორციელებინა, მთელი ეს პერიოდი იყო იმის მოლოდინი, რომ დასავლეთის მხრიდან იქნებოდა რაღაცა მასშტაბური ზეწოლა, რომელიც აიძულებდა ქართულ ოცნებას ნაბიჯები გადაედგა ადამიანელი არჩევნების მიმართულებით. ფაქტია, რომ დღეს ჩვენ ხედავთ ისევე როგორც მხარდამჭერებში, ოპოზიციის მხარდამჭერებში, აი ამ კოლექტიური აქციებზე გამომსვლელი ადამიანებში იმედგაცრუებას, მათ ნაკლებად სჯერათ, რომ ვადამდელი არჩევნები მიიღწევა. ასევე ჩვენ უკვე ვხედავთ ოპოზიციის ლიდერებშიც იმედგაცრუება ისადგურებს და უკვე ლიდერებშიც აღარ არის იმის რწმენა, რომ ამ ბოიკოტს არჩევნების მიმართ ზოგადად პოლიტიკური რაღაცა ესეთი მიტინგების გზა და ბოიკოტის გზა ამას რამე შედეგი მოაქვს, რაც მათ სჭირდებათ იმ მიმართულებით, ამის რწმენა როგორც ჩანს ხაზარაძის პარტიის განცხადებებიდან უკვე ნაკლებად არის. ხო, ვეღარ ხედავენ პერსპექტივაში, ამიტომ ეხლა უკვე ოპოზიცია გადასულია ერთმანეთის ჭამაზე. აი ასეთი მოკლე შინაარსი შეგვიძლია ვთქვათ, ანუ ოპოზიციამ ეხლა ჩათვალა ნაწილმა, რომელიც არ არის ყველაზე, ეხლა მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ ყველაზე მეტი ხმები აიღო გვარამიეს პარტიამ, ხო? ოპოზიციებიდან და ხაზარაძე არ არის ყველაზე ძლიერი ოპოზიციას, თუმცა ხაზარაძეს პარტიამაც არ აიღო ცოტა ხმა. ეხლა თulis, რომ აი შეუძლია განეხილოს სხვა გზა, არჩევნებში მონაწილეობის გზა. არჩევნებში მონაწილეობა თუ მიიღეს, ეგ ბოიკოტის მნიშვნელობას ძალიან აგდებს. ანუ თუ ხაზარაძეს პარტია იღებს, გახარიას პარტია იღებს, ზოგადად გამოდის, რომ აი ეს პროდასავლელი ოპოზიცია არ არის ერთიანი აქ ბოიკოტის თვალსაზრისით და ლეგიტიმური გამოდის არჩევნები. ანუ ოპოზიციის ბოიკოტი იმ თვალსაზრისით, რომ არჩევნებისთვის გამოეცხადებინა ბოიკოტი და არალეგიტიმურად გამოეცხადებინათ შემდეგ, ეგ ძალიან დიდ კითხვის ნიშნის ქვეშ დგება. ამიტომ ფაქტია, რომ ეს მოვლენები, რასაც ჩვენ ხედავთ, ოპოზიციის ერთ-ერთი ოპოზიციის ლიდერის მხრიდან, რომ უკვე განიხილება არჩევნებში მონაწილეობა, ეგ საერთოდ არ არის გასაკვირი, ეგ მოსალოდნელი იყო, თუ ოპოზიციას აღარ ექნება წარმოდგენა, რომ დასავლეთის ზეწოლა გამოიწვევს ვადამდელ არჩევანებს, მაშინ ისინი მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. ანუ ჩვენ თუ ლაპარაკობთ მაგალითად სხვადასხვა სცენარზე, ხო, რა მოხდება იმ შემთხვევაში, როცა არჩევნებში ოპოზიცია მიიღებს მონაწილეობას. მაგაზე ნაწილი ვთქვათ, ხო? ნაწილი თუ მიიღებს, ხო, ანუ სამი სცენარი არსებობს. ანუ არსებობს ის სცენარი, რომ თლიანად ოპოზიციამ ბოიკოტი გამოუცხადა და არც ერთმა არ მიიღო. მე ვიძახი საპარლამენტო ოპოზიციიდან, რომლებმაც გადალახეს საპარლამენტო ოპოზიციის ბარიერი
და რომელიც ხალხისგან გარკვეულ რაღაც ლეგიტიმაცია მიიღეს, მათგან არც ერთმა რომ არ მიიღოს ეს სცენარი არსებობს. ასევე არსებობს სცენარი, რომელშიც ნაწილმა მიიღო ოპოზიციის არჩევნებში მონაწილეობა და ნაწილმა არ მიიღო. და არსებობს ის სცენარიც, რომელშიც ყველა მიიღო მონაწილეობა, ხო? ეს სამი სცენარი არსებობს. ეხლა თუ მოდი ასე ვთქვათ, თუ ოპოზიცია აგრძელებს ბოიკოტს და არც ერთი არ იღებს მონაწილეობას, მათ შორის გახარიაც, ეგ ნიშნავს, რომ მათ დიდი იმედი აქვთ დასავლეთის ზეწოლის ფაქტორის და მათ იმედი აქვთ, რომ ვადამდელ არჩევნებს დაანიშნებს დასავლეთი. თუ ეგ სცენარი ვითარდება, სცენარი, რომელშიც არც ერთი ოპოზიციური პარტია არ იღებს მონაწილეობას, ეგ ნიშნავს, რომ მათ აქვთ აიმედებს დასავლეთი და აქვთ კიდეც იმედი, რომ ოცნება უკან დაიღებს. თუ განვითარდა ის სცენარი, რომ ყველა მიიღო მონაწილეობა, ყველა ოპოზიციურმა ძალამ, ეგ ნიშნავს, რომ საერთოდ იმედი დაიკარგა დასავლეთის ზეწოლის. მაგრამ თუ განვითარდა ის სცენარი, რომ ნაწილმა მიიღო მონაწილეობა, ნაწილმა არ მიიღო, ეგ არის ეტაპი, როცა ძალიან ზღვარზეა მოცემულობა, ნაწილს იმედი აქვს, რომ ბოიკოტს, პროტესტს, დასავლეთის ზეწოლას შედეგი მოყვება და ნაწილი უკვე კარგავს მაგ იმედს. მაგ ეტაპს გულისხმობს ეგ. ეხლა ფაქტი ის არის, რომ ეხლა დასავლეთმა გამოაცხადა მეგობრული აქტი, ხო? დასავლეთის მეგობრული აქტი ძალაში შევა, ჯერ განხილვაში, ძალაში არ შესულა. განხილვაში და ძალაში შევა მას მერე, როცა სინამდვილეში გადაწყვეტილებას მიიღებს ამერიკა საქართველოსთან მიმართებაში. ანუ მეგობრული აქტის მიღება იყო გაფრთხილება, ანუ შეშინებისთვის განცხადება გაკეთებული, რომ რაღაცეები შეცვალოს საქართველოს. ეხლა ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მაგას თუ არ ვწდები წინა გადაცემაში ავხსენეთ ეგ, რომ საქართველოს მაგას მოაყოლა მართლაც ცვლილებები, საკადრო ცვლილებები, სამთავრობო ცვლილებები. რომელიც გრძელდება კიდე ჩვენ ეჭვი გვაქვს, რომ არ დამთავრდება. კი, ანუ მით რაც ვნახეთ. რაც ამერიკასთან მოლაპარაკებისთვის საჭიროა, მასეთ ნაბიჯებს ვხედავთ. ხელისუფლების მხრიდან. შესაბამისად გასაგებია, თან შეხვედრაც განხორციელდა, ამერიკის წარმომადგენელი იყო ოცნებასთან შეხვედრაზე, ოპოზიციასაც შეხვდა, რაც იმას გულისხმობს, რომ ეხლა ვიმყოფებით ჩვენ გარკვევის და ჩამოყალიბების პროცესში. ამერიკა გადაწყვეტილებას ჯერ არ მიუღია. ამერიკა საქართველოსთან მოლაპარაკებაში ეხლა იმყოფება. ამიტომ არის განსაკუთრებულად საინტერესო ოპოზიციის აი ამ ლიდერების რეაქციები. ამიტომაა საინტერესო, რომ როგორც ჩანს ამ პროცესების ფონზე ოპოზიციის, მაგალითად ხაზარაძეს რაღაც უკვე უიმედო განცდა აქვს. წარმოდგენა აქვს, რომ დასავლეთიდან არ იქნება რაღაც ისეთი ზეწოლა. ევროპის მხრიდანაც იყო სხვათა შორის განცხადება, ევროპა მოუწოდა ოპოზიციას, რომ ევროკავშირმა მოუწოდა ოპოზიციას, რომ არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს. ეხლა ეგ სხვა საკითხია, შეიძლება ეგრე ითქვას, რომ შეიძლება ზოგმა ეგრე თქვას, რომ ევროპა ყოველთვის მაგას მოუწოდებს, რომ არჩევნებებში მიიღოს მონაწილეობა, მაგრამ ეგ არ არის ეგრე. სინამდვილეში ევროკავშირს შეუძლია საერთოდ განცხადება არ გააკეთოს მაგ თემაზე. თუ არ ჭირდება,
საერთოდ განცხადება შეუძლია არ გააკეთოს მაგ თემაზე და სხვა რაღაცაზე ილაპარაკოს. ანუ როცა მაგ განცხადებას აკეთებს, ეგ მაგას იყენებს ხაზარაძე. მაგ განცხადებას ეხლა მე რო გადავავლე თვალი ხაზარაძე მაგ ევროკავშირის გაკეთებულ განცხადებას იყენებს, რომ აი მე რო ვიძახი რომ უნდა მივიღოთ მონაწილეობა, აგერ ევროკავშირმაც მოგვიწოდა. ხო და ამით იმის თქმა მინდა, რომ სუნთლიანად აი ამ პროდასავლურ ფლანგზე შეინიშნება იმედგაცრუება. მათ წარმოედგინათ სხვა სცენარი, სხვანაირი მოვლენების განვითარებებს ელოდნენ ისინი, როცა მათ გენერალური ის წამოიწყეს საპროტესტო ტალღა, სინამდვილეში ქართულმა ოცნებამ გამოიწვია ის საპროტესტო ტალღა და მათ ისინი აყვნენ ამ ყველაფერს და წარმოედგინათ დასავლეთის მხრიდან უფრო მეტი რაღაცა ზეწოლა იქნებოდა. ჯერჯერობით ფაქტის ახეზეა, რომ ქართულმა ოცნებამ გააკეთა ასეთი აბიჯები გადადგა, რომ როცა ამერიკაში მთავრობის ცვლილების ეტაპი იყო, მაგ მომენტში მოასწრო, გამოიწვია საპროტესტო ტალღა ოპოზიციაში, გადატეხა და როცა ამერიკის მთავრობა ჩამოყალიბდა უკვე რომ საქართველოსაც მიხედოს, დახვდა უკვე გამზადებული მოცემულობით.